პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. თამთა გაზაშვილთან ერთად. მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს გამოშვებაში ნახავთ. 360 ახალი შემთხვევა, როგორი COVID სურათია ქვეყანაში. Politikuri mkharebi utsuleli tsiteli khazebit. Sheitsola tu ara molaparakebis protsesi raime Evropuli sabchos prezidentis vizitis shemdeg. Sagaro sakmeta ministri ofitsialuri vizitit dges Turketse tsetsova. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების დღიური მაჩვენებელი 1.9%-ზე ნაკლებია. ბოლო დღეღამეში ტესტი სულ 25349 ადამიანმა ჩაეტარა, საიდანაც ვირუსი 360 შემთხვევაში გამოვლინდა. სტოპ-კოვიდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად, ბოლო 24 საათში გამოჯამრთელდა 119 ინფიცირებული. სამწუხაროდ ვირუსი კიდევ 9 პაციენტი ემსხვერპლა. საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს პოლონეთის პრეზიდენტი გამოეხმაურა ანჯეი დუდა ქართულ კოლეგას ვიდეოზარით ესაუბრა მას სალომე ზურაბიშვილს მიულოცა პოლიტიკურ მხარეებს შორის ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მიერ ორგანიზებული შეხვედრა საუბრისა საქართველოს ევროატლანტიკური მისწრაფებები და პერსპექტივები განიხილეს სალომე ზურაბიშვილმა აღნიშნა რომ საქართველო ურყევად მიუყვება ნატოსკენ მიმავალ გზას მან რეგიონში შექმნილი ვითარების კონტექსტში ევროკავშირის მეტი ჩართულობის მნიშვნელობაზე გამახვილა ყურადღება ოფიციალური ინფორმაციის თანახმად პრეზიდენტმა პოლონელი კოლეგა საქართველოში მოიწვია. ორბელიანების სასახლეში გამართული შეხვედრის შესახებ განცხადება გავრცელა სალომე ზურაბიშვილმა პრეზიდენტის თქმით შარლ მიშელის ნაბიჯები ადასტურებს რომ ევროპა არათუ გასული ამ რეგიონიდან და ქვეყნიდან არამედ პირიქით მისთვის საქართველოს დემოკრატიულობა სტაბილურობა და განვითარება ისე როგორც არასოდეს მნიშვნელოვანია. Am ფონზე კი პირდაპირ საკურველი რეაქციები დაწყებული იმით, რომ კითხულობენ სად იყო პრეზიდენტი დამთავრებული პიკეტირებით თუ ახალი დაკავებებით ნათქვამია სალომე ზურაბიშვილის განცხადებაში. ევროკავშირმა უმაღლესი პოლიტიკური ფიგურის ქვეყნის კრიზისში და მის განმუხტვაში ჩართვით გვაჩვენა, რომ ევროპა არათუ გასულია ამ რეგიონიდან და ამ ქვეყნიდან, არამედ პირიქით საქართველოს დემოკრატიულობა, სტაბილურობა და განვითარება, ისე როგორც არასდროს მნიშვნელოვანია ევროპისთვის. ამ ფონზე კი პირდაპირ საკვირველია დღევანდელი რეაქციები, დაწყებული იმით, რომ კითხულობენ, სად იყო პრეზიდენტი დამთავრებული პიკეტირებით თუ ახალი დაკავებებით. Ну თუ მართლა არ გვესმის რა მასშტაბის განაცხადი გაკეთდა, რა ის მხარდაჭერის გამოვლენა იყო და რომ ის დამოკიდებულება ჩვენგან პასუხს, ანუ პასუხისმგებლობის აღებას ითხოვს. ჩვენგან ელიან მეტ თანმიმდევრულობას, მეტ კონსტრუქციულობას, მეტ სახელმწიფოებრივ მიდგომას, ანუ ჭეშმარიტ პატრიოტიზმს. მას შემდეგ, რაც ევროპული საბჭოს პრეზიდენტის სპონტანური ინიციატივით ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დიალოგი განახლდა, მთავარი კითხვა რა შეიცვალა, ან შეიძლება თუ არა სამომავლოდ ველოდოთ პროგრესს. წინ გადადგმული ნაბიჯები უნდა შეფასდეს ორ კვირაში ბრიუსელში, სადაც საქართველოსთან ასოცირების საბჭოს ხდომა გაიმართება. ავადაში კი კრიზისის გადაჭრის პერსპექტივა ჯერ ისევ ბუნდოვანია, ამ ბუნდოვანებას კი ის წითელი ხაზები ქმნის, რომელიც პოლიტიკური მხარეებისათვის მოლაპარაკების პროცესში უცვლელი რჩება. ერთი ასეთი თემა არის რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნები. ჩვენ პატივს ვცემთ იმ შეთანხმებას, რომელიც შეთანხმებას იმაზე, რომ დაიწყოს მედიაციის პროცესი, პატივს ვცემთ იმ დღის წესრიგს, რომელიც განისაზღვრა მედიაციის პროცესისთვის და ვფიქრობთ, რომ ქართული ოცნება თუ არ მოიქცევა ასევე, მაშინ ხადია, რომ ჩვენ ისევ შევალთ პოლიტიკურ ჩიხში. შედეგები უნდა დადგეს სწორედ პრეზიდენტ მიშელის მიერ შემუშავებული დოკუმენტის ყველა პუნქტის გავლით. და ჩვენი გეგმა, როგორც გვემზადეთ, არის ამ საკითხში თანამშრომლობა ყველა საქართველოს მეგობართან, სტრატეგიულ პარტნიორთან, ამ შემთხვევაში საკვანძო პარტნიორის მიერ მოვლენილ მედიატორთან და გონივრულად მოქმედება. როცა მთავრობა გადადგება და ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი, სწორედ განმუხტვის საშუალება ყველგან არის რიგარეშე ან და ვარდამდელი არჩევნები. ის რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, ამას გვალაპარაკებს ჩვენი პასუხისმგებლობა სწორედ მოქალაქეების წინაშე და ჩვენ მზადდავართ კომპრომისებისთვის ველოდებით ქართული ოცნებისგან
უფრო მეტ პასუხისმგებლობას. ჩვენი რაღაც 6 მსხვილი პუნქტის გარშემო მომავალში დავიწყებთ საუბარს. ამაზე შედგა შეთანხმება. მანჩენი ნახოთ რა მოდერატორები რო ჩაერთვებიან, მე გამოჩნდება. მიუხედავად ჩვენი აზრთა სხვადასხვაობისა და რამდენიმე საკითხის მიუღებლობისა, ჩვენ მზად ვართ მაინც ახლა უკვე მედიაციის ასეთ მაღალ დონეზე აყვანის შემდეგ გამოლაპარაკებებს მზად ვართ ვისაუბროთ ყველა თემაზე. რთულია თქმა, შედგება თუ არა შეთანხმება, ჩვენ ამისთვის ვიმუშავებთ. ათელაშვილის შემოძახილით ახალი არჩევნები ვერ ჩატარდება. თუნდაც ბოკერიას რაღაცა ფურირემივით შეძახილებში. არ არის სიმართლე. სიმართლე არის მოლაპარაკებებში, სიმართლე არის იმ ვითარების გააზრებაში, რაც რეგიონში შეიქმნა. მოლაპარაკების კარი რასაკვირველია, რომ ღია და კარგია, რომ კაფიო დაფიქსირდა და გამოითქვა ჩვენი მხარის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება იყოს დისკუსიის საგანი და რა არ შეიძლება იყოს დისკუსიის საგანი. უმიზეზოდ ხელახალი არჩევნების მოთხოვნა და მეტადრემაზე დათანხმება არის რა თქმა უნდა მიუღებელი. ყველა მხარე, ვინც დიალოგშია ჩართული, რა თქმა უნდა იყოს კეთილსინდისიერად მოწადინებული იმისათვის, რომ მივაღწიოთ შედეგს და მოლაპარაკებები დავასრულოთ შედეგიანად. პოლიტიკური კრიზისის დაძლევის გზად პროცესების პარლამენტში გადატანას მიიჩნევს ქვეყნის პირველი დიპლომატი დავით ზალკალიანმა მიმდინარე მოვლენები გადაცემაში. იმედის ფაქტორი მიმოიხილა საგარეო საქმეთა მინისტრის შეფასებით. ახლა მნიშვნელოვანია ყველა მხარემ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ემოქმედოს. ერთი სიტყვით აღვნიშნო, ის დიდი მნიშვნელობა, ვიდრე ეს გაიხედა ჩვენს გარშემო რა ხდება, ხო? როგორი რთული გეოპოლიტიკური პროცესები მიდის. ნუ როგორ შეიძლება ახლა ჩვენ ვიყოთ ასეთ ღრმა კრიზისში? მათი სურვილია, რომ დროზე დავასრულოთ ეს. თუ კი ქვეყანაზე ზრუნვა არის მათი მთავარი საგანი და თუ კი ქვეყნისთვის მომავალი გვინდა, ჩვენ ახლა როგორც არაზროს ისე გვჭირდება ამ პროცესის რაც შეიძლება სწრაფად დასრულება, პროცესების პარლამენტში გადატანა. პარლამენტიდან შეუძლია ოპოზიციას იმ მიზნების გაჟღერება და კიდევ უფრო მწვავედ და იქ გამოჩდეს და იქ დაინახოს და მაგრამ ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით საიდან მოდის ეს ყველაფერი. რამდენიმე რადიკალი და მათი ლიდერი გარედან არის მოწოდებაც და ყავთ ძევლად აყვანილი ოპოზიციის მნიშვნელოვანი ნაწილი და მათ არა აქვთ გამბედაობა რომ გამოვიდნენ და თქვან რომ არ შეიძლება ესე. გადაცემა იმედის ფაქტორში საგარეო საქმეთა მინისტრმა ოპოზიცია გააკრიტიკა დავით ზალკალიანმა. ოპონენტები ქვეყნისათვის არასასიკეთო ქმედებებში დაადანაშაულა. ეს არის ჩვეულებრივი ხრიკი, რომელსაც ისინი მიმართავდნენ საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. ძალიან კარგად მახსოვს ბრიუსელში, როდესაც სავიზო ლიბერალიზაციაზე მუშაობდი, ძალიან მძიმე პროცესი იყო, იცი თქვენ, და არ იყო ესე მარტივი მთელი მიუხედავად იმისა, რომ საქართველო წარმატებით ასრულებდა იმ ვალდებულებებს, რაც სავიზო ლიბერალიზაციასთან იყო დაკავშირებული. გარკვეული ქვეყნების მხრიდან იყო სკეპტიციზმი. ას ხედავდით მაშინ ოპოზიციის წარმომადგენლები დადიოდნენ და ამ ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების საწინააღმდეგო ქმედებებს მიმართ. ბატონი გიორგი კანდელაკი მაგალითად. ისინი დარწმუნებულია. დიახ, დიახ. ხედავდი ამას როგორ დადიოდა ის და ევროპარლამენტს ეუბნებოდა რომ არ მიეცათ და არ დაეჭირათ მხარი საქართველოს. ზაფხული გავიხსენოთ, წინა საარჩევნო კამპანია გავიხსენოთ, როგორ ცდილობდნენ ისინი იგივე საკანონმდებლო აქტებთან დაკავშირებით მიბმას რომ იქ რაღაცა სანქციები იქნება საქართველოს და მარა. ხო ნახეთ რომ ყველაფერი ისე განვითარდა როგორც მოხდა და დასრულდა და მივიღეთ იგივე ჯორჯია საპორტ აქტიც, იგივე კონსოლიდირებული აქტიც და ასე შემდეგ. პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ კი განმარტა, თუ რა სამუშაოს გაწევს ქართული ეცნობა საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობის კუთხით. პოლიტიკური კრიზისის ფონზე მართველი გუნდი როგორც ირკვევა ვაშინგტონსა და ბრიუსელში გეგმავს ვიზიტებს, სადაც საქართველოს პარტნიორებს ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე ინფორმაციას მიაწვდიან. დაწყებული გვაქვს ეს კომუნიკაცია. მე პირადად სხვადასხვა ჩემს ევროპელ კოლეგას ვესაუბრები ყოველდღიურ რეჟიმში და ვაცნობ იმ ვითარების შესახებ, რომელიც საქართველოშია და არა მხოლოდ საქართველოში არსებულ ვითარებას, არამედ ზოგადად რეგიონში. გეგმება უკვე უშუალოდ ვიზიტებით, როგორც ვაშინგტონში, ასევე ბრიუსელში. შესაბამისად, ჩვენი პარტნიორები, როგორც ევროპაში, ასევე ამერიკაში, იქნებიან სრულად ინფორმირებული იმ მოვლენების შესახებ, რომელიც საქართველოში ვითარდება. საგარეო საქმეთა მინისტრი ოფიციალური ვიზიტით დღეს თურქეთს ეწვევა. ვიზიტის ფარგლებში დავით ზალკალიანი პირისპირ და გაფართოებული ფორმატით შეხვედრას გამართავს თურქ კოლეგასთან.
შეხვედრის შემდეგ მინისტრები მედიისთვის ერთობლივ განცხადებებს გააკეთებენ. ამასთან დაგეგმილია შეხვედრები თურქეთის სხვა ხელმძღვანელ პირებთან. უმაღლეს დონეზე იქნება განხილული საქართველო-თურქეთის თანამშრომლობის, როგორც მიმდინარე დღის წესრიგი, ასევე ის აქტუალური სტრატეგიული თემები, რაც აკავშირებს ორ ქვეყანას. აღნიშნული ვიზიტი განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს რეგიონში ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების ფონზე. მოგახსენებათ, რომ თურქეთი გახლავთ საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდამჭერი, ასევე თურქეთი აქტიურად უჭერს მხარს საქართველოს ნატოში ინტეგრაციას, რასაც აფიქსირებს ყველა საერთაშორისო დონის მაღალ ფორუმზე. ორ ქვეყანას აკავშირებს მაღალი დონის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები. საქართველო და თურქეთი ჩართული არიან საერთაშორისო სტრატეგიული დონის ენერგეტიკულ და სატრანზიტო პროექტებში. შესაბამისად, ყველა აღნიშნული საკითხი განხილული იქნება საქართველოს ვიცე-პრემიერის საგარეო საქმეთა მინისტრის ორმხრივი ვიზიტის დროს. გორში ნაციონალური მოძრაობის ოფისის დაზიანების გამო პოლიციამ კიდევ ერთი ადამიანი დააკავა. იქამდე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინფორმაცია ორი დამნაშავის აყვანაზე გაავრცელა. გამოძიება ამ ეტაპზე პარტიის შენობის მინების ჩამტრევის გამო ჯამში სამბრალდებულს ედავება. აღნიშნული დანაშაულის სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. თენგიზ ცერცვაძე ვაქცინის გარშემო დაგროულ კითხვებს პასუხობს. ინფექციური პათოლოგიის და შიცის ცენტრის გენერალური დირექტორის განმარტებით, არასწორია ინფორმაცია, თითქოს ვაქცინაციის პროცესი დაიწყო ყველგან საქართველოს გარდა. მისი ვეთქმით, თუ ქვეყანას კარგი ხარისხის ვაქცინა უნდა, მაშინ 2-3 კვირაც უნდა მოვითმინოთ. მეც შეწუხებული ვარ, რომ ვაქცინა იგვიანებს, რამე თუ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი სიტუაცია, ახლა მივახციეთ სტაბილიზაციას და გაზაფხულ-ზაფხულის შემდეგ ყველაზე უკეთესები სიტუაციას და ძალიან მინდა, რომ ეს შეიძლება ჩქარა გამაგდეს ვაქცინის შემოტანით და საყოველთაო ვაქცინაციით, მაგრამ სამართლიანობაც ხომ არსებობს. ჩვენ ჩინური ვაქცინის შემოსატანად რუსულს არც ვახსენებ, იმიტომ რომ რუსული არც ნდობას არ იმსახურებს და რაც სავალია პოლიტიკურად მიუღებელია. რუსული ვაქცინა კარგიც რომ აღმოჩნდეს, მასზე მაინც ვარს იყვეს ალბათ საქართველო, მაგრამ ჩინეთი ხომ პოლიტიკურად ნეიტრალურია. ჩვენ მზად ვიყავით ჩინური ვაქცინის შემოსატანად დიდი ხნის წინ. გახსოვთ, როგორი აღშფოთებას გამოთქვამდნენ და კატეგორიულად ამბობდნენ და ხალხს საფრავდნენ პირდაპირ, რომ საქართველო არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს ჩინური ვაქცინის შემოტანას და ჩვენ გვინდა ყველაზე კარგი ხარისხის ვაქცინა ისმინა ქვეყნის ხელმძღვანელობა მათი და არ შემოიტანა ჩინური ვაქცინა და ველოდებით საერთაშორისო აღიარებულ ამერიკულ ევროპულ ვაქცინებს. კოვაქსის ცნობით, ასტრაზენეკას წარმოებულ COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინებს 152 ქვეყანა მაისის ბოლოსთვის მიიღებს. პლატფორმის მიერ გავრცელებული ცნობით, პირველ ეტაპზე ვაქცინებს ქვეყნები თებერვალ-მარტში მიიღებენ, ხოლო გაცემის მეორე ეტაპი აპრილ-მაისში არის დაგეგმილი. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირების მაჩვენებელმა გასული კვირის განმავლობაში 7%-ით მოიმატა საგანგაშო სტატისტიკას ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ავრცელებს. ამავე მონაცემების მიხედვით 6%-ით შემცირდა ლეტალური შემთხვევების რაოდენობა. ორგანიზაციის ცნობით 7 დღის განმავლობაში COVID-19 2,600,000 ადამიანს დაუდასტურდა, 380,000 აღწევს ინფიცირების დღიური სტატისტიკა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე COVID-19 ინფიცირებულთა რაოდენობამ 115 მილიონს გადააჭარბა. 2,000,000-ზე მეტი გარდაიცვალა. შეერთებული შტატების პრეზიდენტი აცხადებს, რომ მაისის ბოლოსათვის ქვეყანას საკმარისი რაოდენობით ვაქცინა ექნება. ბაიდენმა იმედი გამოთქვა, რომ პრეზიდენტობის პირველი 100 დღის განმავლობაში დაპირებული 100 მილიონი დოზის ათვისების გეგმა წარმატებით შესრულდება. მანამდე კი ამერიკის მოქალაქეებს მოუწოდა პირბადეები გამოიყენონ და დისტანცია დაიცვან. საგანგებო განცხადება ტეხასის გუბერნატორმაც გააკეთა. მისი თქმით, 10 მარტიდან ტეხასსა და მისისიპიში პირბადეების დარება სავალდებულო აღარ იქნება, ბიზნესი კი სრული დატვირთვით გაიხსნება. შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიურო კაპიტოლიუმზე შტორმს ტერორისტულ აქტად განიხილავს. ამის შესახებ ბიუროს დირექტორმა კრისტოფერ რეიმ სენატში გამართულ მოსმენებზე განაცხადა და პირობა დადო, რომ მისი უწყება 6 იანვრის მოვლენების გამოძიებას ბოლომდე მიიყვანს. Let me start with a quick update on the investigation.
შეერთებული შტატები გადაუდებელი ჰუმანიტარული დახმარების გარდა რუსეთისათვის ყველა სახის დახმარებას წყვეტს. ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი, რომელიც ალექსეი ნავალნის წინააღმდეგ ქიმიური იარაღის გამოყენების გამო სანქციების დაწესებას ეხება. განცხადებაში აღნიშნულია ისიც, რომ შტატები წყვეტს რუსეთისათვის ყველა სახის შეარაღების ექსპორტს და რუსეთის მონაწილეობით სამხედრო დაფინანსების ნებისმიერ პროგრამას. ასევე ვაშინგტონი კრემლს უარს ეთყვის ნებისმიერი სახის კრედიტსა და ფინანსური გარანტიების გაცემაზე. სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით, სანქციები ძალაში მინიმუმ ერთი წელი იქნება. შეზღუდვები მხოლოდ მას შემდეგ მოიხსნება, რაც რუსეთი დაადასტურებს, რომ ის არ გამოიყენებს სასიკვდილო ქიმიურ ან ბიოლოგიურ იარაღს საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ და შეწყვეტს მსგავსი იარაღის დამზადებასაც. ამასთან დაუშვებს გაეროს სხვა საერთაშორისო აღიარებული მიუკერძოებელი დამკვირვებლების ინსპექციას და კომპენსაციას გადაუხდის ყველას, ვის წინააღმდეგაც უკანონოდ გამოიყენა ქიმიური ან ბიოლოგიური იარაღი. 15 ადამიანი მსხვერპლა ავარიას კალიფორნიაში, შემთხვევა იმპერიალ კანტრიში მექსიკის საზღვართან ახლოს მოხდა. ადგილობრივი მედიის ცნობით, ავტომობილი, რომელშიც 27 ადამიანი იმყოფებოდა, სატვირთოს შეეჯახა. 8 ადამიანი საავადმყოფოში რჩება. მათ სხვადასხვა სიმძიმის დაზიანება აქვთ. გამოძიების ვარაუდით ავარიას სამგზავრო მანქანის გადატვირთვამ გამოიწვია. ფორდის ტიპის ავტომობილი 27 მგზავრზე გათვლილი არ იყო. ავღანეთის ქალაქ ჯალალ აბადში ადგილობრივ ტელევიზიაზე თავდასხმის დროს სამი ქალი მოკლეს. ერთი ქალი კი მძიმე მდგომარეობაშია და საავადმყოფოშია გადაყვანილი. პოლიციამ უკვე დააკავა ერთ-ერთი თავდამსხმელი, რომელიც ირწმუნება, რომ ის მოძრაობა თალიბანს წარმოადგენს, თუმცა თალიბანში თავდასხმასთან კავშირს უარყოფენ. პოლიცია დანარჩენ თავდამსხმელებს ამ დრომდე ეძებს. მედიის ცნობით, დაღუპულები ყველა მუშაობდა ტელეკომპანიაში. ნიკოლა სარკოზის სასამართლოს მიერ გამოტენილ განაჩენს სტრასბურგის სასამართლოში გაასაჩურებს. ამის შესახებ საფრანგეთის ყოფილმა პრეზიდენტმა ფრანგულ გამოცემა ლეფიგაროსთან განაცხადა. პარიზის სასამართლომ მას 3 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ის დამნაშავედ ცნეს გავლენის ბოროტად გამოყენებასა და კორუფციაში. გამოძიების მიხედვით საფრანგეთის ექს-პრეზიდენტი ერთ-ერთ მოსამართლეს მის წინააღმდეგ მიმდინარე ანტიკორუფციული გამოძიების შესახებ ინფორმაციას თხოვდა, სანაცვლოდ კი მონაკოში მაღალ ანაზღაურებად სამსახურს თავაზობდა. სასამართლოს გადაწყვეტილებით სარკოზის ორწლიანი პატიმრობა პირობითია, ხოლო ერთი წელი მან შინაპატიმრობაში უნდა გაატაროს. ამასთან უნდა ეკეთოს სამეთვალყურეო ელექტრონული სამაჯური. და ისევ საქართველო თავდაცვის მინისტრმა მრავალშვილიან დედებს დედის დღე მიულოცა. ჯუანშენ ბურჭულაძე მათ არმი ჰოლში შეხვდა და სიტყვით მიმართა ღონისძიების დასასრულს. მრავალშვილიანმა დედებმა მინისტრისაგან საჩუქრად ყვავილების თაიგულები და სასაჩუქრო ბარათები მიიღეს. არ ოჯახებზე დგას ძლიერი სახელმწიფო. ძლიერი სახელმწიფო ვერ შედგება, თუ არ იქნება მყარი ოჯახები. გონია, რომ ჩვენი მომავალი სწორედ ამ მრავალშვილიან ოჯახებზე დგას, იმიტომ რომ ჩვენი აღზრდილი ბავშვები და იმ სითბოში და იმ გარემოში აღზრდილი დები და ძმები ერთმანეთს არა მარტო, არამედ სხვებსაც უნაწილებენ იმ სიყვარულს, რაც მიიღეს ბავშვობაში და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ძალიან ლამაზი დღე მოგვიწყო მინისტრმა, რადგან თავადაც გათვითცნობიერებული აქვს ეს ღვაწლი, რას ნიშნავს. მრავალშვილიანი ოჯახობა, ესა ეს ქვეყნის სიძლიერე. ყველა დედას ჯანმრთელობას და მშვიდობას უსურვებ. ყავს 4 შვილი. ძალიან გახარებული ვარ და ბედნიერი დღევანდელი დღით. მადლობა ბატონ ჯუანშერს ასეთი ლამაზი დღისთვის, ასეთი ტრადიციის გაგრძელებისთვის და ყველა დედას ვულოცავ 3 მარტს. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის წარმოებულ ბრძოლებში საერთაშორისო მისიებსა და სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული ჯარისკაცების დედებს დედის დღეშვილის თანამებრძოლებმა მიულოცეს. თავდაცვის ძალების სამხედრო მოსამსახურეები, დაღუპული სამხედროების მშობლებს საქართველოს მასშტაბით ყველა ქალაქსა თუ სოფელში მოულოდნელად ესტუმრნენ და სიმბოლურად ყვავლების თაიგული გადასცეს. დიდი მადლობა ბიჭებს საჩუქრისთვის და მინდა მიულოცო დედის დღე ყველა დაღუპული ბიჭების დედებს, რომლებიც თავის შვილებისგან ელოდნენ ამ მილოცვებს. და მაინც ისე გამოდის, რომ მაინც შვილებისგან ღებულობ. ჩვენ არ ვავიწყდებით ჩვენ ჯარისკაცებს და ყოველთვის აგერ უკვე 13 წელი ხდება, 13 დედის დღე მოვიდა უკვე და
ყოველთვის ჩენი ჯარისკაცები გვილოცავენ ჩვენი შვილების მაგივრობას გვიწევენ. მე მინდა ჩვენ ჯარისკაცებს მადლობა გადაუხადო დღევანდელი დღისათვის, რომ მობრძანდნენ, მოგვილოცეს დედებს. მეც მინდა ჩემნაირ დედებს მიულოცო პირველ რიგში და რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს. ეს არის კიდე არა მარტო ჩვენი შვილებისთვის, არამედ ქვეყნისთვის სულიერი გაძლიერება ჭირდება ჩვენ ქვეყანას. ამ ბიჭების მაგალითზე ახალი თაობები თუ არ გაიზარდა, ამან შემოინახა ჩვენი ქვეყანა, ამან გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა. ამ დროისთვის ეს იყო ბოლო ინფორმაცია. მოკლე ანონსით დაგიბრუნდებით პირველზე, იქამდე დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჩიზე. დროებით.